სანახშო. კაცი არ ვიცი. ახალგაზრდობა მაინც პოეტი არის სულით. ამ რწმენით ივლის მუდამ დაიპყრობს ყველა მწვერვალს, მზეს ჩამოიტანს დაბლა დაწურავს როგორც მტევანს. მე ასე მჯერა თქვენი ჩემო ჯიშავ და მოდგმავ და ხვალის გამარჯვებას წინასწარ მოგილოცავთ. მოგონებო, მე დავლევანს და თქვენც უნდა ორივემ უნდა მიირთვათ. რაჭაში ყოველი სუფრის ბოლოს აუცილებლად ისმება ეგრეთ წოდებული სატალახო სადღე ბრძოლა. რომელსაც ტრადიციისამებრ ამბობენ უშუალოდ სახლში წასვლის წინ. ჩვენმა მასპინძლებმა დაგვინდეს და გვასწავლეს სატალახოს ყველაზე მოკლე და ადვილი ვარიანტი, რომელიც ასე ჟღერს. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი მოდიოდა ფეხში შველი. ღმერთმა ყველა გვადღეგრძელოს სტუმარი და მასპინძელი. შეგვეწიოს ყოვლადწმინდა ხოტევი და ნიკორწმინდა. ზემო ბარი, ქვემო ბარი, ქოლოსი და მრავალძარი.